საღამო მშვიდობის ეთერშია გამოკითხვა ნათია მიქიაშვილთან ერთად. გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციის მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს. ვთხოვთი აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამედაბლო გამოკითხვა ჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994. საქართველოში დაკავების დროს პოლიციის განყოფილებებში ცუდი მოპყრობა პრობლემად რჩება. ამის შესახებ ორგანიზაცია Amnesty International 2011 წლის ანგარიშია ნათქვამი. თუმცა აქვე აღნიშნულია, რომ ევროპის წამების საწინააღმდეგო კომიტეტმა საქართველოში წინასწარი დაკავების დროს მოქალაქე და წამების პრევენციაში პროგრესიც დააფიქსირა. პოლიციელების უფლებამოსილება მოქალაქე გააჩერონ და გაჩხრიკონ გასული წლის 24 სექტემბერს შევიდა ძალაში. ადამიანის უფლებათა დამცველი ზოგი ადგილობრივი ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ კანონში ზუსტად არ არის განსაზღვრული, რა გარემოებებში შეუძლია პოლიციას ამ უფლების გამოყენება, ან რა დროის განმავლობაში შეიძლება ადამიანი იყოს ამ ქმედების ქვეშ ნათქვამი ანგარიში. Documentele autorii აღნიშნავენ, რომ შეფერხდა 2009 წლის აპრილს და აგვისტოში ნიღბიანი პირების მიერ პრეზიდენტის საწინააღმდეგო აქციების მონაწილეების დაშინების ცემის და დემნის ინციდენტების გამოძიება. აქვე დაფიქსირებულია, რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლო ეფექტური გამოძიება ჩაეტარებინა იმ პოლიციელების ქმედებებზე, რომლებმაც 2009 წლის 6 მაისს დემონსტრანტების წინააღმდეგ განხორციელებული ქმედებების შედეგად რამდენიმე ადამიანი დააზარალეს. ანგარიშის თანახმად არ არის გამოძიებული თბილისში პოლიციის სამმართველო შენობასთან 2009 წლის 15 ივნისს მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ პოლიციელების მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტი. მაშ ასე როგორ ფიქრობთ თქვენ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? გთხოვთ კიდევ ერთხელ რეაქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამედაბლო გამოკითხვა ჯი და დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 317-994 და დღესთვის პირველი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა ნათია. გამარჯობა, გისმენთ. Რა თქმა უნდა, პოლიცია თავის საწინააღმდეგოდ არაფერს არ გამოიძიებს. თუმცა როგორ დიახ, შეკითხვას დაგესვამ, თუ შეიძლება, როგორ ფიქრობთ, ანუ ასეთი ტიპის საერთაშორისო ორგანიზაციების რჩევებს თუ რეკომენდაციებსაც არ გაითვალისწინებს? ან შენიშნებს? Არა, რა თქმა უნდა, არ გაითვალისწინებენ, იმიტომ რომ ესენი იმდენადზე ნედაცემული და გახსნილი ადამიანები არიან ხელისუფლება მაქვს მხედველობაში. Არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციის რეკომენდაციას არ გაითვალისწინებენ. გასაგებია. Და მე მიმაჩნია, რომ ყველას არ ვეხები, მაგრამ ზოგიერთი პოლიციელი ძალიან დიდი ბოდიში ემოციების, მაგრამ ფიზიკურად უნდა განაგურზეს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ძალისთვის, თუმცა ზარისთვის, თუმცა მე კიდევ ერთხელ ვთხოვ ყველა მაყურებელს პირდაპირ ეთერში კორექტულად ისაუბროს და პირდაპირ განადგურებას ნურსეთ ადამიანს. Ну, უსურებთ ნებისმიერ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ გთხოვთ იაქტიუროს ჩვენს ტელეფონის ნომერზე 317-994 ჩვენი დღევანდელი შეკითხვა შემდეგნაირად ჟღერს. Როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. Როგორ ფიქრობთ, ახლა ვინმე სააკაშვილი, ან ვისი მიმდევრები, ტაშის დამკვირვებელები და გვერდით მდგომები თვითონ დანას ყელში გამოისმევენ, ანუ თვითმკვლელობას ჩაატარებენ? ეს უ აბსურდია. შეკითხვას დაგისამ, თქვენც იგივე ტიპის შინაარსის შეკითხვას დაგისამ, თუ შეიძლება. Amnesty International არ არის, თქვა, ხელაღებით, ასე თქვა, უკუსაგდები საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის შენიშვნა შეიძლება არ გაითვალისწინოს რომელიმე ხელისუფლებამ. Როგორ ფიქრობთ, ამ ტიპის საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციებსაც არ გაითვალისწინებენ ისინი? აბა, იგივეა პასუხი რა. რა უნდა გაითვალისწინონ? ეგენი იძახიან, რომ კალია ჩიტია, კიტრი ჩიტია, ან კალია პეპელა, პეპელა ჩიტია. აი ეგეთ რაღაცას იძახიან და უნდათ რომ დაგვაჯერონ. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვჯერავს, მაგრამ მაინც იძახიან რა. შავზე წითელით კერავენ, თეთრზე შავს იძახიან. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. ტელეკომპანია მაესტროში ზარები არ ფილტრება და შესაბამისად ნებისმიერ თქვენგანს აქვს საშუალება პირდაპირ ეთერში საკუთარი პოზიცია დააფიქსიროს. გადასემის მეორე ნახევარში ჩვენ პირდაპირ ეთერში სტუმრად გვეყოლება ბატონი კახა კუკავა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა, ჩემო კარგო. დიახ, გისმენთ. არაფერს არ გაითვალისწინებენ. არც არავის არ დასჯიან ესენი. აბა, ამოდენა გადაცემები გაქვთ შვილო და ერთი გადაცემის შედეგად თუ რამე მომხდარა. ამ გამოძიება არის ჟურნალისტური, თქვენი, შესანიშნავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა რეაგირებას ხედავთ ჩვენ? აბსოლუტურად არაფერს.
ამიტომ არაფერს არ გაითვალისწინებენ. ესენი მე დავეთანხმები წინა რესპონდენტს და არ გავიმეორებ იმ სიტყვას. აი ეგენი არიან ეგენი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ ვთხოვ დაგვირეკო ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს ამ დროისთვის ჩვენი ინტერნეტ მონაცემების შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 90% ფიქრობს, რომ ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს არ გამოიძიებს. ნაწილობრივ გამოიძიებს, ასეთია გამოკითხულთა 6%-ის პოზიცია. დაახლოებით 2% ამბობს, რომ გამოიძიებს და 2% შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. Алло? Да, ეთერში ხართ, გამარჯობა. Алло, გამარჯობა, ვინაცა. საღამო მშვიდობისა გისმენთ. Аравидер შემთხვევაში პოლიცია არაზოს არ გაითვალისწინებს თავის მერწახვთელის საქმეს და არ გამოიძიებს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. Ам сакмес. Дех. გამოიძიებს აუცილებლად. Он ай თქვენ ფილმზე დღეს რო გავადგეს. Дех. Ай დოკუმენტურ ფილმზე დაყრდნობით, ახალი ხელისუფლება გაითვალისწინეს. ეს ხელისუფლება არაფერს არ გააკეთებს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენი ტელეფონის ნომერია 317-994. შემდეგი მაყურებელი ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. საღამო მშვიდობისა ეთერში. სამწუხაროდ არ გაითვალისწინებს, განა იმიტომ არ გაითვალისწინებს, რომ მას ეს შეიძლება არ უნდათ. Убрат бабате ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ხალხის აზრი საერთოდ ფეხებზე კიდია და საერთაშორისო ორგანიზაციები მათ ლობირებენ. თქვენ ახლა იცით რომ საერთო ინტერნეშნალ რაღაც ორგანიზაცია არის, ზუსტად ახლა არ მახსოვს, მაგრამ მე მოვისმინე ახლა ინფორმაციით გადაცემა, საინფორმაციო პროგრამები გადაცემენ ამას მთელი დღის განმავლობაში. ესე იგი, დაგმო ის დიქტატორული თუ ავტორიტარული რეჟიმები, რომლებიც არის რუსეთში, ბელორუსიაში და სხვადასხვა ქვეყნებში, რომ ოპოზიციას იჭერენ, რომ არის ძალიან ბევრი პოლიტპატიმარი, რომ ესე პოლიცია არბევს მიტინგებს და სცემს ხალხს და თქვენ წარმოიდგინეთ, არაფერი არ უთქვამთ საქართველოს შესახებ. ჯერ მარტო გირგვლიანი რა ღირს, ხო? მაგ არაფერს არ ამბობ საერთაშორისო ორგანიზაციები, იმიტომ რომ ამათ ლობირებს თელ საერთაშორისო ორგანიზაციებს და ამათაც ლობირებს ამერიკის შეერთებული შტატები და ამერიკა არის მსოფლიოში წამყვანი პოლიტიკოსი ძალა და თუ ხარ ამერიკის სტრატეგიული მოკავშირე, თუ გინდა ჩაგიხოცია მთელი ხალხი. თავი იყო მისი სტრატეგიული მოკავშირე და ამათ ეს იციან და ამიტომ მთელი ხალხი ფეხებზე კიდია დიდი ბოდიში ამ გამოთქმის. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარ ეს როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციის მიერ ძალის გადამეტების ფაქტზე? მე კიდევ ერთხელ ფაქტებს, მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, აქტიურად ჩვენს ვებმისამართზე სამედაბლო გამოკითხვაჯი და დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე პირდაპირ ეთერში 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. Алло, მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა. არანაირად არ იქნება არაფრის გამოძიება, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ გირგვლიანი რობაქიძე და კიდევ ბევრი ახალგაზრდა. ახალგაზრდა ბიჭი, ასე რომ არა, ჩემი პასუხი არა. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში შემოსულია 7 სატელეფონო ზარი და აქედან 7-ვე მაყურებელი აცხადებს, რომ პოლიციის მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს ხელისუფლება არ გამოიძიებს. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა, საქმე იმაში გახლავთ, გიანცოლი, რომ ჩვენ ცხოვრობთ პოლიციურ სახელმწიფოში და პოლიცია და ძალოვანი სტრუქტურები არის ცალკე იმპერია. მათ შეიქმნეს გადასარევი პირობები. თითოული პოლიციელი, თითოული პატრული მზად არის თავის შესიროს ვანომერაბიშვილს და მიხეილ სააკაშვილს. დღეობებზე, ნაცვლობებზე, ქორწილებში ფეხზე ამდგარი სვამენ პირველ სადღეზეო სააკაშვილის, მერაბიშვილის და მზად არიან თავის შესიროს მათ. მათთვის აბსოლუტურად ყველა პირობაა შექმნილი. გამიგეთ, ამიტომ ის კი არ არის მთავარი, გამოიძიებენ თუ არა. მთავარის არის რა დამოკიდებულება საზოგადოებისა ძალოვანი სტრუქტურების მიერ. თქვენ გახსოვთ, ხალხი აღთვანებული იყო და ყოველ ფეხის ნაბიჯზე გესმოდათ მადლობა პატრულს. აი ეს დაიკარგა წმენა ხალხისა პოლიციის მიმართ სხვადასხვა დამჯელი ღონისძიების ჩატარების შემდეგ, უსასტიკესი დამჯელი ღონისძიების ჩატარების შემდეგ, როდესაც ადამიანებს წირავდნენ, თვალებს თხრიდნენ, პირდაპირ უმიზნებდნენ სნაიპერები, გარდა ამისა ქუჩაში მოკლული ამდენი ადამიანი, ამას ვინ გამოიძიებს? ეს რომ გამოიძიონ, იცით, უნდა ადგენ და შუბზე მიიდონ პისტოლეტი და თავი მოიკლან, იგივეა.
გამოიძიებს სხვა მთავრობა თუ შეიცვალა ეს ხელისუფლება. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. Მე გადავერთხალ გთხოვთ დაგვირეკო ტელეფონის ნომერზე 317-994. Როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციის მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისათვის. გამარჯობა, გისმენთ. დასაკვირველი არ გამოიძიებს, ძიგე ჭკომა ჩაიდინა მაშინ. დაახსოვთ, ხო? კი ბატონო. იქ უკვე ისეთ არის მე 4 დღის წინ ვიდექი გაჩერებაზე. Stadionul, da? Ori polițieli sau barșeveți, ori tot mi-arcu de megafonii, ce am etera. Deci, ori agat să ai șemat sunt nevele, dar agat să mătri la paracet, dar mi-arcu să hovero, ca să tu la paracot, metchi. Deci, la paracot de razi, ți-am dres, vera vin verda agerimes. Ai si conteli, da, ai si tot goganit stid, nu vera vin verda agerimes. Ai ambasad, ai vați hade, tu vinat, mi-am numerit sama gram, absorbul, indena, aș putea vule, vi cavero. Nu, tu ai rogul, ai si verda agerimes. Te cavat, nu, tu ai vinit, როგორ მეკითხება მეთქი, როგორ ვერდაჯ და ცდილობდე რომ ისე გამოსავალი დანახეს, იცით რომ აი მოვაჭრეები რო არის ხო ზიან გარეთ. მოდეთ ერთი ორი მოვაჭრეს რაღაცა, აი სიტყვა გაუჩალიჩოთ მაპატეებს, აი ბჭყალებში. აი ეს გაჩალიჩება რა იყოს, თვითონ დამაინტერესა. მთელი ერთი საათ ნახევარი ვდიე, მაგრამ უბრალოდ ვერა მე ჩაჯდა და წავიდა. ესე იგი ამბობ თქვენ დავასკნათ რომ დასაკვირული არა, არანაირად არ გამოვა. Natalia, ce poziție? Nu, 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 nu. Ca să gebim atât la bazaristus, mă gândeam că tot hotul e actorul, ce este telefonul, număr de sama, ce uite, mă gândeam că tot hotul e actorul, ce este telefonul, ce este mi se marze sami, da, bulu, gamo, ki tot hotul, mi se da, gebim, sam droistu, șem de gnaire, gamo, igureba. Gamo, ki tot hotul, da, tormeti procenti, tulis rom, helisupleba, poliție, le bismir, zalis, gada, mete, bis pacteps, argamo, izieps. Ot hi procenti, mi ici, nezrom, helisupleba, amas nacil, ubriv, ga, gateps. Da, hlobi, terti procenti, tulis rom, gamo, izieps, da, șekit, hoze, pasu, gamo, ki tot, tit, kmis, ert procent, zaros. Urapele Haze, Sagamul și Dobisa Gismet. Alo. Tehet, aș fi hart ca marci. Nu vreau ce aș fi cu lovi memgoni arovat. Deh. Cușin tu moi sminit, tractor și tebs romin. Kada uare, ragat sa ukpilo humrova vitom. Ara akis umorit kuznova da dane, bo srat havi ragat. Amazrzeni mosasmenia, veșapi skrilebi, imi dinozavrebi, imi ragat. Nu košmaria, ra. Razga moidzir, kaci no ucodeb, tractoristeb, Că dau arătă, că poziție, mădlubă, zaristuți. Mă gândeam că tot dacă telefonul este numărul 317-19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 -
Dini mabeba, kalbatonu. Der kismet. 70 წლიდან მოპოვებული 2000 წლამდე ხო იყო არა მილიციის ორგანო და ყველა. კი ბატონო. მაგრამ მე მოსწრებული ვარ მაგ პერიოდს. ძალიან კარგა ვიცი. არ მახსოვს ჯერ აი ესეთი სიტუაციები რომ მილიციის თანამშრომლებს ასე სახალხოდ ბიჭები ეცემა. ხოდი განა მაშინ არ იყო დამჯელები და განამართლა არ იყო წინათ ესეთი რა. მაგრამ ასე სახალხოდ ფორმიმა კაცმა შეურაცხყოფა მიაყენოს მოქალაქეს. ასეთი რამე არ მინახია. არ იყო იყი შეიძლება ისვიათად რაღაცა თვითონ რომ ლაიკნო. თათქმია სიმია ბეზუროდო მიმოვაეთო. მაგრამ ასენი დააკეთებენ ახლა ასეთ რამეს ცხოვრებაში მაპატიეთ რა. არა ადამიანები არის. ეგენი ბოდიში პოლიციელები კი არა მაპატიე. აი ბოდიში მე მანერთი სწორე შემოიწეს სწორე თქვა თქვა. ქალბატონ ზოგიერთი უნდა გაანადგურო ფიზიკურად საერთოდ. ნამდვილად ამას ვერ ვიცხრობ ვერც ერთ ადამიანს. ფორმა როაწია იმას დაფასება უნდა ინფორმაცია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე გადავერთხალ გთხოვთ დაგურეკო ტელეფონის ნომერზე 317-994-4. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამომ შუდობის გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. არაფერსაც არ გამოიძიებს. აი ზუსტად ეს ყველაფერი, ეს დაფინანსების ბრალია, ამერიკა რო გვაფინანსებს, ჩვენ კი არ გვაფინანსებს, მაგათ რო აფინანსებს. აი იმიტომ აქვთ დიდი გული, რომ პრემიებს ღებულობენ, დიდ ხელფასებს ღებულობენ. ამა ხელფასები არ ქონდეს, არც ერთი არ იქნება, არც სააკაშვილის დამცველი, არც მერაბიშვილის დამცველი. პრემიას 10000-ებს ხო ღებულობენ ხალხს, რო შემონდა დაარბიონ, მაგრამ ერთი კიდე რა მინდა თქვა, გუშინ ვერ გამოვედი. ის კაცი ტაძე უსუფაშვილი, ჯერ უსუფაშვილის გამოსვლა რა იყო კავკასიაზე, სირცხვილი მაგას და ბევრს არ ვიტყვი.
ani ziziguri, ger rasahebi act, iciinia ureba Хода ეგ 6 მაისი ხელს რო აფარებს ობიექტის. დიახ. საკრებულოში ზის, საკრებულოს წევრია, აბა შეამოწმეთ. სახელი და გვარი თუ გახსოვთ. აი, კარგი, თუ მოინდომებთ გაიგე. კი ბატონო, აუცილებლად გადავამოწმოთ ამ ინფორმაციას, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგურეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994 და იაქტიუროთ ასევე ჩვენს ვებ მისამართზე 3W გამოკითხვა, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 90% თვლის, რომ ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს არ გამოიძიებს. 6% აზრით ხელისუფლება ამას ნაწილობრივ გააკეთებს, 1% ფიქრობს, რომ გამოიძიებს და პასუხი შეკითხვაზე ასევე გამოკითხულთა 1% ცენტარ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. გამარჯობათ. დიახ, ბატონო. პოლიციელები რატომ არ მოიქცევიან ასე თავხედურად? როცა წერეკითხვის უცხობინებს, ამხელა ხელფასები აქვს. აბა დაინტერესდით და გაიკითხეთ მათი ხელფასები. მას რა განათლებულ ხალხს კიდევ როგორ ზღუდავენ? როგორ ზღუდავენ და მიწასთან ასწორებენ? იკითხეთ პოლიციელების ხელფასები და მათი განათლების დონე. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა, ბეთახმები წინა გამომსვლელებს და მოკლედ გეტყვით, არ გამოიძიებს. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა, მადლობა. გამარჯობა, გისმენთ. Ești dragă, Kitfat. Da. Trebuie să acatăm polițierii alea, că simt că polițierii unde ai fost, mă cava și supune pe zamțuele. Polițierii unde mă cava și supune pe aici, că zara, care zari, cam hidroli pacifisti, dar capitolul antiprezidenti, romeneți, capitolul nazis, mozeri, dar pacifisturi, dar sunt obi smocoare, sunt obi scamot, mi-s foame, nechiar și uzlia. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელის მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა. დიახ, გისმენთ. არაფერსაც არ გამოიძიებენ. ჩვენი ქვეყანა არის უპატრონო. დიახ. ჩვენი პრეზიდენტი ქობალიას კბილების სიგრძეს და სიგანეს რო ზომავს, ის კაცი რა უნდა გამოგიძიოს იმ კაცმა? გასაგებია. ეს არის ხულიზნების პატრონი. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში 18 სატელეფონო ზარია შემოსული. აქედან 18-ვე მაყურებელი თვლის, რომ ხელისუფლება არ გამოიძიებს პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს. გადაცემა ეთერში რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ. Mașasa gădat să mă pierd aperitor și prunde barogor picrupt. Cam uite ziap stuare, chiar și supleba polițiile bismir zălis gădamete bisfacte. Să mă cîte vărt cât cop dăgure cu telefonul număr de sâmbă știu de mătit scrâț scrâ o trida. Iar câte ură chuns vei mișa mărze sâmbi dublu gămu cât faci. Mă gură bele xaze să gămum știu de bisa gismant. Tia gismant e terși hart. Să gămum știu de bisa e terși blândă bit. Aris mistru gurcias mă gură bele smâșem dăgi mă gură bele xaze să gămum știu de bisa gismant. Alo, Natia. Dia gismet. E mismen. Ki batono eterchi khart. Ai rame sakme gamozebuli ginakhia shvilo, gagigiea magati gamozebuli sakme, araperi ar minakhia ar gamigia me. Ramdeni khalkhi dakhotses, mara arape ar gamoizies magat. I jirapivit ro aris, ragvaria is zmebi ro arian. Ra khuia imas, ragvaria nana. To is gamoizieps rames. გასაგებია თქვენი პოზიცია, გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ეთერში, საღამო მშვიდობისა გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ. ეთერში ბრძანდებით, საღამო მშვიდობისა.
ესა და ახდება კაცო, ესე იგი მათო ესენი ლაპარაკობენ და არა ნიუჟელი მიშას მოხი არავინ არა რო არ ლაპარაკებ. როგორ ჩანს? თქვენ რას ფიქრობთ? ა? თქვენ რას ფიქრობთ? გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება? მე მას ვფიქრობ, რომ კი იქნება გამოძიებული და ყველაფერი იქნება თავის ადგილზე. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის, ძალიან მოხარული ვარ, რომ გადაცემაში როგორც იქნა ერთი განსხვავებული აზრი დაფიქსირდა. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. ასე გამარჯობა. დიახ, გისმენთ, გამარჯობა. ძალიან უხვევს გადამეტებას პოლიციას ავალებს ხელისუფლება. და წარმოიდგინეთ ხერ მაგ დიახ. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ არ გამოიძიებს? რატომ? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. პოლიტურ ქვეყანაში მათ მიერ ჩადენილ ფაქტებს ვინმე გამოიძიებს? რა თქმა უნდა, აქ კითხვა არსებობს საერთოდ. მადლობთ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე ამ დროისთვის ინტერნეტ მონაცემებს მოგახსენებთ. გამოკითხულთა 91% თვლის, რომ ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს არ გამოიძიებს. დაახლოებით 5% მიიჩნევს, რომ ხელისუფლება ამას ნაწილობრივ გააკეთებს. 1%-ის აზრით გამოიძიებს, ხოლო პასუხი შეკითხვაზე არ აქვს გამოკითხულთა თითქმის 1%. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამო მშვიდობისა, რა თქმა უნდა, არ გამოიძიებენ. აი, საზღვარგარეთ მაგალითად პოლიციელები უფრო მეტი შავდებიან დემონსტრაციების დროს, ვიდრე დემონსტრანტები. მანქანებს ანტრევენ დემონსტრანტები, ჩვენთან პოლიციელები ანტრევენ. გამიგეთ? ეხლა იმ კაცმა რო იმის გვარი რო დაასახელა თუ ის გამგეობაში მუშაობსო, მას იცნობს ხალხი და მოუწევს მაგენს. გასაგებია. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გესმით. პირველი არ გამოიძიებს. და როგორ ფიქრობთ, ანუ ამდან შენიშნავს თქვენ, ამდან რეკომენდაციას ხელისუფლება არ იღებს ყურად? არა. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994 და შეგახსენებთ იმასაც, რომ გადაცემის მეორე ნახევარში სტუმრად ბატონ კახაკუკავა გვეყოლება. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ. დიახ, შეიძლება მე ნიუ-იორკიდან ვიყავ. კი ბატონო, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. იცით რა შეიძლება საქმე, მედიცინის ცივილიზებულ ქვეყანაში. აბსოლუტურად. პოლიცია არსებობს იმიტომ, რომ დაიცვას ისეთი გამოსვლები, როგორც ხდება საქართველოში. არ შეიძლება არც ერთ შემთხვევაში დამიჯერებს. ხოლინახებს ნებისმიერ ევროპის ქვეყანაში. სად არსებობს ისეთი, რომ გამოვიდნენ ხალხი და არ დაეშიოს პოლიცია. არ არსებობს ისეთი ქვეყანა. წესრიგი თუ არსებობს, არსებობს წესრიგი ცივილიზებულ ქვეყანაში. აი, გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994 და იაქტიუროთ ასევე ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი, რომლის შედეგებიც ამ დროისთვის შემდეგნაირად გამოიყურება. გამოკითხულთა 92% თვლის, რომ ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს არ გამოიძიებს. დაახლოებით 5% თვლის, რომ ხელისუფლება ამას ნაწილობრივ გააკეთებს. 1%-ის აზრით გამოიძიებს და პასუხი შეკითხვაზე გამოკითხულთა თითქმის 1%-ს არ აქვს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. ალო. დიახ, ეთერში ხართ, გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო ნოცია. გისმენთ. რა მომწონს თქვენი გადაცემა და ვერტერი მე თქვენ აზრს, მაგრამ ვარ ამ ნუ ვიქნებით მიამიტები. დიახ. ძალიან მიამიტები ნუ ვიქნები და აი ზუსტად თქვენ შეკითხვაზეა პასუხი. როგორ შეიძლება დამნაშავემ თავის სონოთ დამნაშავეთ? აგონი რა ასეთი რამე? თქვენ თუ ხსმენია თოდესმენ, რომ დამნაშავემ თავის სონოთ დამნაშავეთ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994 და იაქტიუროთ ასევე ჩვენს ვებმისამართზე 3W გამოკითხვაჯი, შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. ქალბატონო ნათია. დიახ, გისმენთ, გამარჯობა. თქვენ თავრობის დაკვეთას ასრულებს პოლიცია. დიახ. და როგორ ფიქრობთ, ახლა თავრობა გამოიძიებს თავის დანაშაულს? გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს? შემდეგი მაყურებელი ეთერში საღამო მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა, გისმენთ.
არის მომაყურებლის ხმა, შემდეგი მაყურებელი ხაზე საღამო მშვიდობისა ეთერში ხართ. Алло. დიახ, გისმენთ. Алло, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. Prezidentis da la numera bishulis ganarians ahalisebuli da ra sheileba ro gamoizio. Am imito aketeben amas ro magata aks იქიდან მიცემული პირობა რომ არავინ არ შეეხება, არავინ არ დაშჯის და მიდით რაც გინდა გააკეთეთ. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენს დღევანდელ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს. შემდეგი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა, გისმენთ. ძალიან დიდი გამარჯობა თუ შეიძლება. Gisment. Am un patron al Cernas. Rodicătorul tău a fost scris. Ce da? Ce da? Tu știi zilele gai meu. Ce N-am dilat vergaui, că tu ești șechet, m-a dilat bani, mi-a smiesem, tu ești zaris, tu ești zaris, am să dverți poziția, s-a dava pixile, tu ești zaris, ședa gepsi, m-a gedevat, ho șegar să ne pčuim strema, del șechet, ho srogor picrop, ca mui zip stora, heli supleba, polițiile bi smier zaris, ca da mete bi spacte, șem da gima urebele, te și sara mum șuda bi se gismet. Arga mui zip, n-am dilat. Da, am tăiat și șenobe, s-a interesul America și tu ari poliții. Rogor Picrop, n-ați lobri mai înțargate, te-ți hele supleba, am astundat simitorul să arte și ori să organizeze, cu adiset organizeze, rogor țaris, Amnesty International, lui Arcodes Moguiane, cu adiset angari și ce s-au sebies. N-ați lobri vrasni și n-am, n-ați lobri vargate, s-ara pe sardat, s-ara pe sargate. Gasa gebiet, gasa gebiet, cu nepoziție, m-a glupa zaristuis, m-a gedevert hot hot, da, gure cu telefonis număr de samas, ce dimetit. Ცხრა ოთხი შემდეგი მაყურებელი ხაზზე გამარჯობა გისმენთ. ნათია გამარჯობა. საღამო მშვიდობისა. ძალიან უმადურია ჩვენი ხალხი. ის პოლიცია რაც ახლა შეიძლება ძველი პოლიციასთან შედარება, დაუფასეთ ხალხურან ჩვენ პოლიციას, დაუფასეთ. იგივე კითხვით რომ სხვა არხებზე გაკვიდეთ, სულ სხვა შედეგი იქნება გამოკითხვის. Კარგი იქნება თუ გააკეთებენ იგივე ტიპის გადაცემას, იგივე შეკეთება. ესეთი პოლიცია ჩვენ არ ყოლია არასოდეს. Gasagebi, tu ai nepozitie, magram, arăriți gasagebi și echit hoasta, dacă au și repet, rogor picrop. Gamuidzie, tu ești satiro, mă. Dar rogor picrop, satiro, tu tvilis, heli supleba, mi-s ca ketebas. Gamuidzie, bat. Gamuidzie, bat, tu ikneba satiro, dana și au lemar, arhde, bat, ghete, ia gate, bișu, ia tat. Gasagebi, tu ai nepozitie, mă dlu, bazar, istuies, mă ghete, vrt, halt, hot, dacă recot telefonis, număr de samas, ciud, mă dit, schrat, schrat, otre telecompanie, maestro și zare, biari, pil, treba, da, și să bam, sed, nebismir, tu ai gasa cu sașul, leba, pirda, pirete, și sa cutare poziție, gamo, hatos, am drept, istuies, pirda, pirete, și ce musule, odsta, tormeti, sa telefonizare, a cadem, odsta, schrama, urabele, tulisrom, heli supleba, arga, mui, zieb, poliție, le bismir, zalis, gada, mete, bis, pacte, sami, ma urabele, azrit, heli supleba, amas, gate, teps. La ce heba internet, monacem, gamo, ket, hot, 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 Tormeti procente cu amintea buratulis rom. Heli supleba arga moi dieps polițiele bismir zalis cadamete bispactevs. Huti procente zazrit heli supleba amas nazi lubriu gagate. Erti procente picropsom gamoi dieps holo erti procent gamoi tolta șekit hoze pasuhi. Arak ușem de gima urebe leter și sagamom și udobis agismet. Alo? Tiek gismet. Da mai interesul si sa ita am talian tot mat kmevin od volonde. Rai ca ro arga moi dieps da. Esca ca cu elas suga sa gevia marti ușekit hoana. Mira mai interesul si ai tu გამოიძიებს opoziția, დანარჩენი opoziției, გარიგებას ხელისუფლებასთან. Ai ești un problem de lovani, am îngoni, da, vin să hmau na amu, ego, da, vin să mă stinu na hud, că se sari opoziția, da. Opoziția roșie, care a heli suleba, sa mas gamu idzi e stuara, dar n-ar ceni opoziția, ai cu prima interes. Da, da, smat, cu tot mai bine, da, zari, stuis, mega, da, vrt, hot, hot, da, gure, cu telefonul, număr de samas, ciud, mă, ti-ți hrat, hrat, otri. Rogor picrop, gamu idzi e stuara, heli suleba, poliție, le bismir, zali, scade, mete, bispacte, șem, da, gimă, urebele, haze, gamar, ce bagismant. Gismet eterși hart. Alo. Diah gismet. Alo. Eterși hart gismet. Mă ia eli dan reca. Diah gismet. Dura de vas caelebi. Da un da gamo idio sa heli suple. Mă ia eli dan reca. Diah gismet. Dura de vas caelebi. Da un da gamo idio sa. Ანუ თქვენ ფიქრობთ რომ გამოსაძიებელიც არ არის არაფერი? ტელევიზორს დაუწე, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი ხმა არ ისმის. Შეცდა ზარი, მაგრამ ფაქტი შედეგი გასაგები იყო და პოზიციაც მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. შემდეგი მაყურებელი ხაზზე საღამო მშვიდობისა გისმენთ. Алло. Тех кисмет ეთერში ხართ. მასაც საკითხებს იძიებენ დამოუკიდებელი ექსპერტები, ეგფასო და დამოუკიდებელი გამომძიებლები, რომელიც. Და თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს უფლებას კი ნიშნავს ხოლმე, პარლამენტი ნიშნავს დამოუკიდებელ გამომძიებელს.
Da, გამოიძიებს თუ არა ამ შემთხვევაში ხელისუფლება ამ ფაქტებს? როგორ ფიქრობთ? ეხლა მარჩელობის დონეზეა ეგ როგორ გეკადრება? გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. მე კიდევ ერთხელ გთხოვთ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 317-994. როგორ ფიქრობთ? გამოიძიებს თუ არა ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს შემდეგი მაყურებელი ხაზზე? გამარჯობა, გისმენთ. Алло, გამარჯობა. ნათი, არაფერს არ გამოიძიებს. ეგ არის სისულელე. თავისი გაკეთებული დანაშაულები რა უნდა გამოიძიონ და გამოვიდეს ბასი, კეთილი ინებოს და განუმარტოს სტრასბურგის სასამართლომ რა განაჩენი გამოიტანა გირგლიანის მიმართ. ძალიან კარგად იცის და ბუჩქებში რო იმალება გამოვიდეს და განუმარტოს ხალხს. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა ზარისთვის. ჩვენ დღევანდელი გადაცემის შედეგები შემდეგნაირად გამოიყურება. პირდაპირ ეთერში მოხერხდა 36 მაყურებლის გამოკითხვა, აქედან 34 მაყურებელი თვლის, რომ ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს არ გამოიძიებს. რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს, გამოკითხულთა 92% ასევე თვლის, რომ არ გამოიძიებს ხელისუფლება პოლიციელების მიერ ძალის გადამეტების ფაქტებს. 5%-ის აზრით ხელისუფლება ამას ნაწილობრივ გააკეთებს. 1% თვლის, რომ გამოიძიებს და ასევე 1% შეკითხვაზე პასუხი სუხი არ აქვს. გამოკითხვა ეთერში დაპირების ამბები კახა კუკავასთან ერთად დაგიბრუნდებათ დროებით. და გამოკითხვა ერთში დაპირების ამბები კახა კუკავასთან ერთად გიბრუნდებათ. ბატონ კახა, საღამო მშვიდობის და მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. საღამო მშვიდობის. ბატონ კახა, უკვე მერამდენი ანგარიში ხვდება, თქვა ძალიან ცნობილი ფაქტების გამოუძებლობის საკითხი, ანუ ეს ეხება 6 მაისის ინციდენტებს, ეს ეხება ასევე 15 ივნისის ინციდენტს, ადგილი სადაც ჰქონდა პოლიციელების მხრიდან ძალის გადამეტების ფაქტებს, რომელიც შესამჩნევი გახდა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის. შეიძლება თუ არა საერთოდ არ გაუწიოს ხელისუფლება ანგარიში ასეთი ტიპის რეკომენდაციებს და შენიშვნებს? სახელმშვიდობის ნათია, პირველ რიგში დავაზუსტებთ, რომ ეს არ არის მხოლოდ გამონაკლისი ინციდენტები და ალბათ უნდა დავიწყოთ ყველაფერი 2007 წლის 7 ნოემბრიდან, როდესაც ადგილი ჰქონდა მასობრივად ისეთ ტიპის ფაქტებს, რომელიც გახდა მთელი მსოფლიოს განჯის საგანი, მაგრამ არც ერთი ადამიანი გახსოვთ თქვენ, რომ პასუხისგებაში ხელისუფლების მხრიდან მიცემული არ ყოფილა. ხელისუფლება რა თქმა უნდა ვერ გამოიძიებს და მე მთლიანად ვეთანხმები, ახლა აქ რეკავდა ბევრი ტელემაყურებელი, ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ არ შეიძლება ადამიანმა დამნაშავემ თავისი საქმე თვითონ გამოიძიოს. დღეს ჩვენთან ადამიანები, რომლებიც უნდა იყვნენ ბრალდებულები, არიან ბრალდებლების თანამდებობაზე. იმიტომ რომ საერთოდ ნორმალურ ქვეყანაში ნებისმიერ საქმეს იძიებს პოლიცია და პროკურატურა და ჩვენი პოლიციის და პროკურატურის ხელმძღვანელები იყვნენ ზუსტად ის ადამიანები, ვინც დაგეგმა 7 ნოემბერიც, ვინც დაგეგმა პატრულის მიერ ხალხის ლიკვიდაცია ადგილებზე, ვინც დაგეგმა პოლიციის მიერ ძალის გადაჭარბები სხვა უამრავი შემთხვევა 2007-2009 წლის აქციების დროს. დღევანდელი მოხსენება, დასკვნა, რომელიც გამოქვეყნდა Amnesty International-ის მიერ, ეს არ ამგონია, რომ რაიმე სიახლე იყოს და ხელისუფლების პოლიტიკაზე ამან რაიმე განსაკუთრებული ზეგავლენა მოახდინოს, იმიტომ რომ უფრო ადრე, უფრო მაღალი ტრიბუნიდანაც საქართველოს ხელისუფლებისათვის ეს რეკომენდაცია მიუციათ. მე შეგახსენებთ, რომ 2009 წლის აპრილის აქციების დროს ევროსაბჭოს რეზოლუციაში პირდაპირ ჩაიწერა, რომ ზონდერბრიგადები ახორციელებენ მომიტინგეების ცემას და არც ერთი საქმე გამოძიებული არ არის. ამიტომ მე ვფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა საერთაშორისო კრიტიკა და ზეწოლა გაიზრდება საქართველოს ხელისუფლებაზე, ამ გარემოებებთან დაკავშირებით ხელისუფლებას არჩევანი არ აქვს. მიხეილ სააკაშვილმა თუ გამოიძიე ხა მერაბიშვილის და ადეიშვილის და კიდე მათი ქვემ დგომი კრიმინალების მიერ ჩადენილი დანაშაულები, მაშინ ის დარჩება საყრდენის გარეშე, იმიტომ რომ სხვა საყრდენი მას არ გააჩნია. მისი საყრდენი არის რეპრესიული აპარატი, ამიტომ ბუნებრივია, რომ ისე ამ რეპრესიული აპარატის დემონტაჟი თავის ხელით ვერ განახორციელებს. მოცემულ ეტაპზე ფაქტი გვაქვს ის, რომ ხელისუფლება არ იძიებს ამ ტიპის დანაშაულებს. მე ძალიან კარგად მახსოვს 15 ივნისი, ეს იყო მე მგონი ერთადერთი შემთხვევა, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად ბოდიში წერილობით მოუხადა იმ ტელეკომპანიის წარმომადგენლებს, რომელსაც კამერები დაუზიანდა, რომელსაც ჟურნალისტებიც გაილახნენ. მაგრამ ფაქტია, რომ საქმე გამოძიებული არ არის. რა ბერკეტები რჩება იმისთვის, რომ ვიდრე თქვენ ისაუბრეთ თქვენ იმ ძალიან შორს მიმავალ პერსპექტივაზე, რომ შეიძლება თუნდაც მერაბიშვილის ან ადეიშვილის საქმეები გამოიძიოს ხელისუფლებამ, რომ უბრალოდ ასეთი ჩვეულებრივი ფაქტების გამოძიება მოხდეს ნამდვილად ობიექტურად და თქვა აღარ მოხდეს ესეთ ფაქტები ანგარიშებში? ერთი და იგივე არის ნათია, ჩემი აზრით ვერ ჩვეულებრივ ფაქტებს ვერ გამოიძიებენ და რატომ? ის მერაბიშვილი ძალაუფლება, როგორც სააკაშვილი ეყრდნობა მერაბიშვილის ძალაუფლებას, ასევე მერაბიშვილის ძალაუფლება ეყრდნობა თავზე ხელაღებული კრიმინალების და ბანდიტების დაუჯელობის სინდრომს.
რატომ არის დღეს მერაბიშვილი ძლიერი და რატო შეუძლია მას დაუშვათ ასეთი ზეწოლა განახორციელოს ქართულ საზოგადოებაზე? იმიტომ რომ მას ყავს რამოდენიმე ათასი ბანდიტი, რომელსაც ახლა ზოგს სოდის ფორმაცია, ზოგს კუდის ფორმა, ზოგს პატრულის ფორმა, მაგრამ ესენი არიან ჩვეულებრივი ბანდიტები და ნებისმიერი ბანდიტისთვის და ნებისმიერი დამნაშავისთვის მოტივი იმისა, რომ ჩაიდინოს დანაშაული, ეს არის დაუსჯელობის სინდრომი. დღეს თქვენ რო დაავალოთ რომელიმე ამ პოლიციურ ქვედანაყოფს, ადამიანების ისი პატიმარი იქნება თუ მომიტინგე, დახოცვა, წამება, დარბევა, ისინი ასრულებენ ამას ყოველგვარი პროტესტის გარეშე ერთადერთი რაღაცის გამო. მათ იციან, რომ ქვეყანაში არის დაუსჯელობა. როგორც კი გაჩნდება ნათია პირველი პრეცედენტი იმისა, რომ შესაძლებელი არის მაგალითად თუნდაც 15 ივნისის ინციდენტის მონაწილე ან 7 ნოემბრის ინციდენტის რომელიმე მონაწილე თუნდაც გაიგზავნოს ციხეში რამოდენიმე წლით. ეს ჩათვალეთ, რომ დაანგრევს იმ დაუსჯელობის სინდრომს, რომელიც საქართველოში არსებობს. ამიტომ იყო შენ ძალიან კარგად გახსოვს, როგორ უძალიანდებოდა ხელისუფლება და ბოლომდე არ უნდოდა თუნდაც შემსრულებლები ეგულიანის მკვლელობისა გაეგზავნა საპატიმრო ადგილებში და როდესაც საზოგადოებრივი აზრის ზეწოლის ქვეშ მაინც მოუწია რამოდენიმე მათგანის საპატიმროებში გაგზავნა, თქვენ გახსოვთ. დემონსტრაციულად ხელისუფლებამ ჯერ შეუქმნა მათ კომფორტული პირობები საპატიმროებში და შემდგომში ისინი გაათავისუფლა დემონსტრაციულად ასევე სრულიად განსაკუთრებულ შეღავათებში. ეს იყო მესიჯი ყველა იმ კრიმინალისტისათვის, რომელიც დღეს მერაბიშვილის ზონდერბრიგადებში მუშაობს, რომ თქვენ ჩაიდინეთ დანაშაული, თქვენზე ხელისუფლება ზრუნავს, ამიტომ ბუნებრივია, რომ ხელისუფლება ამას ვერ დაარღოს. რაც შეეხება იმ ფაქტს, რაც 15 ივნისთან დაკავშირებით თქვენ მოიყვანეთ, ასეთი ფაქტები ადრეც იყო გამონაკლისი, როდესაც მაგალითად ამბობდნენ, რომ ადმინისტრაციული ჯარიმა დაადეს და დისციპლინური საყვედური გამოუცხადეს თავის საკუთარ პოზიციებს. ეს ბუნებრივია, რომ არ არის რეალურად არც გამოძიება, არც ცხრის სამართლებრივი სანქცია, ეს არის მესიჯი საერთაშორისო საზოგადოებისათვის, მაგრამ მესიჯი პოლიციელებისათვის, რომლებიც დანაშაულებს ჩადიან, იქნება მხოლოდ ის, როდესაც ჩვენ ვნახავთ პოლიციელებს, რომლებიც თუნდაც 7 ნოემბერს წიხლებით შედგნენ მომიტინგებს, აი ამ პოლიციელებს ჩვენ როდესაც დავინახავთ სასამართლოს გალიებს. დიახ, ბატონ კახა, ხშირ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ხომ არის არგუმენტი ასეთი, რომ ისინი იყენებენ კანონით მინიჭებულ ყველა უფლებას და ამ კანონებს ადგენს საქართველოს პარლამენტი. სწორედ ერთ-ერთი ასეთი კანონი მოხდა თუ არ ვცდები Amnesty International-ის ანგარიში, სადაც საუბარია გონივრულ ეჭვზე, ანუ იმაზე, რომ პოლიციელს უფლება აქვს, უფლებამოსილება აქვს მოქალაქე გააჩეროს, გაჩხრიკოს და ეს კანონი შევიდა ძალაში გასული წლის 24 ოქტომბერს. რა შეუძლია თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში მყოფ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს გააკეთონ იმისთვის, რომ ასეთი ტიპის კანონები არ იქნას მიღებული ძალაში, რადგან იგივე კანონში არ არის განსაზღვრული თუ რა ვადით შეუძლია პოლიციელს გააჩეროს ეს ადამიანი, თქვათ გაჩხრიკოს და რა ვადით შეუძლია ამ ორგანოში და ოპოზიციაცა ყველამ კარგად ვიცით და მათ რაც შეუძლიათ ერთადერთი ხელფასის აღება არის და ამას შემდეგ ახერხებენ. მეტი არ ამგონია გასულმოწლება დაგვარწმუნა, რომ მათ რაიმე სხვა რესურსი არ გააჩნიათ. რაც შეეხება ნათლია, ხა რაც შემბძანე, რომ ზოგიერთ შემთხვევაში არსებობს გარკვეული საკანონმდებლო გამართლება ხელისუფლების თუ პოლიციის მიერ ჩადენილი დანაშაულისა. საქმე იმაშია, რომ ეს არ არის ძირითადი არგუმენტი, იმიტომ რომ უმრავლესობა საქმეებთან დაკავშირებით ის კი არ არის, რომ ხელისუფლებამ დაუშვა, დაიწყო გამოძიება და დაადგინა, რომ კანონი აძლევდა პოლიციელებს ამის უფლებას. არა, გამოძიება ფორმალურადაც კი არ დაწყებულა. იგივე 7 ნოემბრის და 9 აპრილის დროს განხორციელებულ დარბევების, ცემის და წამების ფაქტებთან დაკავშირებით, მე უბრალოდ ამას რეგულარულად მაქვს პროკურატურასთან მიმოწერა და ფლობ ინფორმაცია ზუსტად, არც ერთი გამოძიება დაწყებული არ არის. და პროკურატურა, ბატონ კახა, პროკურატურა 7 ნოემბრის საქმესთან დაკავშირებით საერთოდ არ აწარმოებს გამოძიებას და იწერება ზუსტად ამას, რომ ეს გამოძიება დაწყებული არ არის. რაც შეეხება 9 აპრილს განხორციელებულ დარბევებს და ცემის ფაქტებს, ამასთან დაკავშირებით პასუხი არის, რომ სისხლის სამართლის გამოძიება არის დაწყებული, თუმცა არც ერთ საქმეზე დაახლოებით 200 გამოძიება არის დაწყებული, მიდის უკვე მესამე წელიწადი და არც ერთ საქმესთან დაკავშირებით არ არის ანანაირი პროგრესი და ეჭვიტანილი, რაც გახდა კიდევაც ევროპის საბჭოს და შემდგომ კიდე ცალკე ადამიანის უფლებათა კომისარის ჰამარბერგის რეაგირების საგანი. ძალიან მარტივი არის, როდესაც თუმცა ბატონო კახა, ამ ადამიანების თქვა და ამოცნობა მოხერხდა იმავე ეტაპზე, მე ძალიან კარგად მახსოვს არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მომზადებული ფილმები, ანუ სახელები, გვარები და მათი სამუშაო ადგილები ცნობილი იყო. ნათია, მე მათი სახელებიც ვიცი, გვარებიც ვიცი, მისამართებიც ვიცი, შეიძლება არა ყველასი, მაგრამ დაახლოებით 200 ადამიანის სია ჩვენ გვაქვს. ესენი არიან სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა დარბევებში მონაწილეობდნენ და ყველა მათგანმა უნდა იცოდეს არა მარტო იმან, ვისი სიაც ჩვენ გვაქვს, არამედ ბევრად უფრო მეტი ადამიანის სია დაზუსტება, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს მოუწევს ძალიან ძიმე და ძალიან გრძელვადიანი სასჯელების მოხდა. აქ არ არის პრობლემა იმისი, რომ შეიძლება ვერ დაადგინო ვინმე სახელი და გვარი, იმიტომ რომ ზოგიერთი დანაშაული შეიძლება ჩადენილი იყო ნიღბიანი ადამიანების მიერ, მაგრამ რო გავიხსენოთ თუნდაც 7 ნოემბერი, იქ იყო უამრავი ადამიანი, გახსოვთ ეს ჯინსებში გამოწყობილი არა
კაცები, რომლებიც ამ ყველაფერს აკეთებდნენ ნიღბის გარეშეც და მათ წინ პარლამენტის წევრები მოუძღოდნენ. ასე რომ აქ პრობლემა იდენტიფიკაციასთან დაკავშირებით არანაირი არ არსებობს, ყველაფერი არის ძალიან კარგად იდენტიფიცირებული. ჩვენ ფლობთ პრაქტიკულად ძალიან დაზუსტებული ინფორმაციას თუ რომელი ქვედანაყოფები, რომელი თანამდებობების პირებით განკარგულებით ახორციელებდნენ ამ დარბევებს. უბრალოდ ხელისუფლების მხრიდან კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ეს არის მთავარი ნება. Ეს არის დღევანდელი მხედრიონი, აი რა ფუნქციასაც მხედრიონი ასრულებდა შევარდნაძის დროს, რომ და ჩაეხშო ნებისმიერი პროტესტი შევარდნაძის მიმართ და მათ ჰქონდათ დაუსჯელობის იმედი, მაგრამ ნახეთ შემდგომ, რომ ყველაზე მეტად ამ პროცესების შედეგად მხედრიონი დაისაჯა. ამიტომ ამ სოც, კუც, პატრულს ყველას მინდა უთხრა, რომ შეიძლება პოლიტიკურმა ლიდერებმა შემდგომ მოახერხონ თავის დაღწევა, ესე ხდება ხოლმე სამწუხაროდ პოლიტიკური პროცესების შედეგად, მაგრამ გარწმუნებთ, რომ არც ამერიკის და არც საფრანგეთის მთავრობა იმ პოლიციელებს და სოდელებს და კუდელებს, რომლებიც დუბინკებით დარბიან, თავს არ შეაკლავს და ვერც პოლიტიკურ თავშესაფარს მიიღებენ ეგენი და ვერც რაიმე სხვა ტიპის გარანტიებს მოუწევთ ციხეების ხეხვა ძალიან ბევრი წლების მანძილზე. დანაშაული დაუსჯელი არასდროს არ ხდება, ამა თუ იმ ფორმით ჩვენ ხედავთ, რომ არც აჯულება ყოველთვის სრულდება. და ბატონ ქახა, Amnesty International-ის ასევე მოყავს პროგრესი დაფიქსირდა, ის ამბობს მოქალაქეთა წამების პრევენციის თვალსაზრისით, წინასწარი დაკავების იზოლატორში, თუმცა აბსოლუტურ რეგრესზე საუბრობს ნებისმიერი სხვა საერთაშორისო ორგანიზაცია, იგივე საპატიმროებში, პატიმრების კომერობაზე. წინასწარი დაკავების საკნებში შესაძლოა ეს არც იყოს ტყუილი ნათია, იმიტომ რომ დღეს თქვენ იცით, რომ რეალურად ხორციელდება ადამიანების დაკავება სწორედ საპატიმროებში. სხვა შორის ეს არის არსებითი ცვლილება. დღეს ნაკლებად აწამებენ პატიმრებს იმის გამო, რომ მიიღონ აღიარებითი ჩვენება, როგორც ეს ხდებოდა დაუშვათ შევარდნაძის პერიოდში, როდესაც ცემა ხდებოდა ერთადერთ შემთხვევაში, რომ მიიღოთ მისგან აღიარებითი ჩვენება. დღეს ეს არ არის პრობლემა, დღეს საერთოდ არ არის. რატომ აღიარებენ უფრო ადვილად, ბატონ ქახა? კი, დღეს თვითონ ხოცებიან თქვენ იცით პატიმრების აბსოლუტური უმრავლესობა, რომ დადონ საპროცესო გარიგებები, იმიტომ რომ დღეს არ არსებობს არანაირი სასამართლო, ამიტომ შენ აღიარებ თუ არ აღიარებ, ეს არანაირად სასამართლო განაჩენის შეცვლის შესაძლებლობას არ იძლევა. დღეს ძირითადად ეს არის ზუსტად ტრაგიზმი ქართული რეალობისა, რომ ხდება არა ჩვენების გამოძალვის დროს ცალკეული ადამიანების პატიმრების წამება, არამედ ხდება საპატიმრო ადგილებში ძირითადად იმის გამო, რომ დანერგონ ან შიში, ან ხშირად რაც არ უნდა ეს იყოს ამაზრზენი, უბრალოდ ეს არის გართობის ფორმა. ჩვენ გვახსოვს ციხის ბუნტი, რომელიც დაიწყო მხოლოდ ან მხოლოდ იმის გამო, რომ ციხის უფროსი, რომელიც მეგობრებში დათვრა რესტორანში თავის მეგობრებთან ერთად, ვერ მოიფიქრა სხვა უკეთესი გასართობი მთვრალზე, გარდა იმისა, რომ შესულიყო და დაეწყო საპატიმროში პატიმრების ცემა და წამება, რაც შემდგომ უკვე მასობრივ ბუნჩში გადაიზარდა. დღესაც ესე ხდება, მე ვიცნობ პრაქტიკულად ყველა საჯელა სრულებით დაწესებულებაში რა ხდება. ეს არ არის არანაირად დაკავშირებული ნათია კონკრეტულ პატიმართან, რაც შეიძლება წინასწარი დაკავების საკანში ხდებოდეს, აი კონკრეტულ პატიმარზე ზეწოლასთან, რომ მისგან ჩვენება მიიღონ, ან მისგან რაიმე სხვა ტიპის თანხმობა მიიღონ. ხდება მთელი სართულების ცემა, სადაც აი სრულიად სხვადასხვა კონტინგენტი არის თავმოყრილი და ჩემზე კარგად იცი, როგორ ხდება, მაგალითად, როდესაც აგინებენ რამოდენიმე საათის განმავლობაში საპატიმროს ადმინისტრაციის თანამშრომლები პატიმრებს და საკმარისი არის შემდგომ ერთი პასუხი მიიღონ, რომ მთელი სართული გალახონ. ამიტომ თუ კონკრეტულად არის საუბარი წინასწარი დაკავების საკნებში ცემაზე, ეს ნამდვილად ესეთი რაღაცეები ხდება, მაგრამ წარმოადგენს მცირე ნაწილს იმ საერთო ფონზე, რასაც ეწოდება საპატიმროებში პატიმრების წამება. დიდი მადლობა ბატონ კახა სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს გახლავთ კახა კუკავარაც შეხება ჩვენი გადაცემის დღევანდელ შედეგებს. როგორც უკვე ერთხელ მოგახსენეთ, პირდაპირ ეთერში მოხერხდა 36 მაყურებლის ზარის მიღება. აქედან 32 მაყურებელი ამბობს, რომ ხელისუფლება არ გამოიძიებს პოლიციელების მიერ ზარის გადამეტების ფაქტებს. 4 მაყურებლის აზრით ხელისუფლება ამას გააკეთებს, რაც შეეხება ინტერნეტ მონაცემებს. გამოკითხულთა 92% ასევე თვლის, რომ ხელისუფლება არ გამოიძიებს პოლიციელების მიერ ზარის გადამეტების ფაქტებს. ნაწილობრივ გამოიძიებს ასეთი 5%-ის პოზიცია. 1% დაახლობით თვლის, რომ გამოიძიებს და ასევე 1% დაახლობით შეკითხვაზე პასუხი არ აქვს. მაყურებლის დიდ ნაწილს ახსოვს მხატვრული ფილმი აგვისტოს 5 დღე, სადაც მიხეილ სააკაშვილის როლს ენდი გარსია თამაშობს. ეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ მიხეილ სააკაშვილმა დიდი შანსია საკუთარი თავი გაახმოვანოს ამ ფილმში არგუმენტებში თეა სიჭინავასთან, შალვა რამიშვილი და გიგა ნასარიძე. მიხეილ სააკაშვილის მიერ თავის გაახმოვანებასთან დაკავშირებით მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.